საქართველოში 12 საათი და 30 წუთია. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. ღრმელები და ტარაკნები რესტორნების სამზარეულოებში. ანტისანიტარია კვების ობიექტებში. განახლებული ოქროს ბირჟა გაიხსნა 180 სამუშაო ადგილი ხაძრის შედეგად დაზარალებულთათვის. 6 მაისს დავითჩანი მეგობრებთან ერთად ეთნო ჯაზ კონცერტს გამართავს. სახეცვლილი ქართული სიმღერები. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მე ვარ თამთა გაზაშვილი. ნახოთ რა გელოდებათ იმედის დღეში. რა ხდება თბილისის ცნობილი და პრესტიჟული რესტორნების სამზარეულოში? როგორ უმკლავდებიან კვების ობიექტები მღრღნელებს და ხვდება თუ არა ჩვენ საკვებში ბირთხებისთვის განკუთვნილი საწამლავი? რა გზებით შეიძლება მოხდეს ვერცხლისწყალი გარემოში და რამდენად მძიმეა საფრთხე ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობისთვის? ბინა კონტროლებს საქართველოში დაბინძურების ხარისხს. ცოდნაფულიას გამარჯვებული, რომელიც ქუთაისში 26,000 ლარით დაბრუნდა. რაში დახარჯავს იღბლიანი მოთამაშე მოგებულ ფულს? იმედის დღეს შემოუერთდა რისკ ფაქტორი და თიკო ფეიქრიშვილის გუნდი, ასე რომ ამიერიდან ყოველ სამშაბათს გველოდება ძალიან საინტერესო სიუჟეტები. ამჯერად ვისაუბრებთ რა ვითარებაა რესტორნებში, დეტალებზე უკვე თავად თიკო ისაუბრებს. მოგესალმებით თიკო. მოგესალმებით თიკო. გამარჯობა. პირველ რიგში ხარია რომ ყოველ სამშაბათს რისკ ფაქტორის გუნდი სწორედ ამ გადაცემაში შემოვა და იმ თემებს, რასაც წელიწადნახევრის განმავლობაში კვირაობით ვაკეთებთ, სწორედ დღის იმედის დღის ეთერში. აწი ჩვენგან იქნება ინფორმირებული მოსახლეობა თუ სად რა რისკი გვაქვს დინაჭამის ობიექტი ავიღოთ კი და იქნება ძალიან აქტუალური ამ ეთერში, მაგრამ დღევანდელი თემაც თქვათ ეს არის რესტორნები. ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევს კვება სახლს გარეთ, საზოგადოებრივ დაწესებულების ობიექტებში. პირველ რიგში რას ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას? მე მაგალითად ვაქცევ ყურადღებას რამდენად სისუფთავე არის. ჰიგიენა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არც ერთხელ ჩვენ როგორც მომხმარებლები არ ვიყურებით სამზარეულოში. ანუ არ ვიცით რა ხდება იქ, როგორ ამზადებენ ამ საკვებს. ჩვენმა ჟურნალისტმა სოფო წერედიანმა 3 კვირის განმავლობაში მოიარა არაერთი რესტორანი თბილისში, მხოლოდ თბილისში და შეიხედა სწორედ სამზარეულოში. ეს მასალა, რომელსაც ახლა ჩვენ ნახავთ, არის ფარულად გადაღებული. სამზარეულოში მოვხვდით, იმიტომ რომ ჩვენ თავაზობდით, რომ ვიმუშავებდით ან მიმტანად ან სამზარეულის დამხმარედ ან ერთგვარი საუბრებაზე იყავით, ხო? შესაბამისად, ჩვენ ნახეთ ყველა ის დეტალი, რაც ხდება ამ სამზარეულოში. მოდით ვნახოთ ერთად რა მდგომარეობა დაგვხდა ეს. სიამოვნება. თბილისში ასობით კვების ობიექტია დარეგისტრირებული, რაც კანონმდებლობის შესაბამისად სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ პერიოდულ შემოწმებას ექვემდებარება. ამდენად ობიექტები, რაც ჩვენს ქვეყანაში შესაბამისი რეგისტრაციის საფუძველზე ფუნქციონირებს, ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის საფრთხეს არ უნდა წარმოადგენდეს. თუმცა ჩვენს მიერ ფარულად გადაღებული კვების ობიექტები სხვა რეალობას ასახავს. იმის მიუხედავად, როგორ გამოიყურება რესტორნის დარბაზისა და სტუმრებს უმასპინძლდებიან, სამზარეულოებში რადიკალურად განსხვავებული მდგომარეობა დაგვხდა. სამსახურის დაწყების მიზნით ფარული კამერით რამდენიმე ობიექტში მივედით. პირველი თბილისის ცენტრში, რუსთაველის გამზირზე მდებარე ერთ-ერთი სახინკლეა. როგორც ჩანს, სახინკლეს თანამშრომელი სჭირდებოდა, ამიტომ ჟურნალისტი ქუჩიდან რესტორნის სამზარეულოში პირდაპირ ხინკლის მოსახვევად შეიყვანეს. და ამისთვის სპეციალური ტანსაცმელი, თავსაბურავი თუ ერთჯერადი ხელთათმანი არავის მიუწია. ხინკლის მოხვევა პირდაპირ დაუბანელი ხელით მოხდა. ხო, უბრალოდ რამენაირად აბა მოდი. მოდი, აბა თუ რაღაცა არა, უკუღმარატოა ხო? საცია ხარ? რა ვიცი, უკუღმარატოა. ასე უნდა მოხვიდე მაშინ. და იქით რომ წავიდე რა უჭერ? რა წაფედი? ამშაობა. სამზარეულოში უпроსწორედ სარდაფში, სადაც ხინკალი მზადდება, შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს დაბინძურებული კედლები და სამუშაო ზედაპირები. სპეციალური ტანსაცმლის და თავსაბურავის გარეშე მომუშავე პერსონალი. ჭუჭყიანი ტილო, რომელზეც მზარეული ხელს იმშრალებს და შემდეგ ხინკლის მომზადებას განაგრძობს. კადრში ასევე კარგად ჩანს, რომ მაგიდაზე, სადაც ხინკალი მზადდება, გამოყენებული ჭურჭელი და ჭუჭყიანი ტილო დევს.
ცუდი განათების გამო კადრში კარგად არ ჩანს მრავალჯერადად გამოყენებული თითქმის გაშავებული ზეთი, რომელიც ჩვენ გლდანში მდებარე ერთ-ერთ ცნობილ რესტორანში გადავიღეთ. დღეს ბოლოს მზარეული სამზარეულოს აწესრიგებს, თუმცა აშკარაა, რომ ზეთის გამოცვლას არ გეგმავს. უკიდურესად დაბინძურებულია გასქურები, დაობებულია კედლები. ესეც გლდანში მდებარე კიდევ ერთი რესტორანია, სადაც რამდენიმე მოზრდილ დარბაზს ეს ერთი პატარა სამზარეულო ემსახურება. ამ აგიდასთან მიმდინარეობს საკვების მომზადების პროცესი ნაძალადევში მდებარე ერთ-ერთ ცნობილ რესტორანში, სადაც მზა საჭმლის ნარჩენები, სიგარეტის ნამწვავებით სავსე საფერფლე და ტელევიზორი ერთად დევს. Cada época, você vê, movida, dá o overdilas numa saca, mas você vai que acontecer. მასივაში ასეთ პროდუქტი. ხორცს მაცივარში არინახავენ ერთ-ერთ ცნობილ დაწესებულებაში, რომელსაც ყოველდღიურად ათეულობით ადამიანი სტუმრობს. ასევე მაცივრის გარეშე გახურებულ გაზგურასთან დევს უკვე მომზადებული ხორცს პროდუქტები. თავსაბურავის გარეშე შიშველი ხელით ამზადებენ საკვებს მზარეულები, ხოლო სანახევროდ მომზადებული კვების პროდუქტები გასარეცხი ჭურჭლის გვერდით ნიჟარასთან დევს. სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების უხეში დარღვევით მზადდება საკვები აღმაშენებლის გამზირზე მდებარე ამ სასადილოშიც. დარბაზისგან ჭუჭყიანი ფარდით გამოყოფილ სამზარეულოში დაბინძურებულია საკვების მოსამზადებლად გამოყენებული ზედაპირები. საკვები პროდუქტის ნაწილი კი პირდაპირ იატაკზეა განთავსებული. დაბინძურებული ზედაპირები, კედლები, იატაკი, უკიდურესად მოძველებული ინვენტარი, მაცივარში ღია პარკებით, მარკირების გარეშე განთავსებული ხორცს პროდუქტები, ანტისანიტარია და გაუსაძლისი სუნი, ასე შეიძლება აღწეროთ თავისუფლების მოედნის მიმდებარედ მოქმედ ერთ-ერთ ცნობილ სამზარეულოში არსებული ვითარება. აპირებთ ხო? სამწუხაროდ ჩვენს მიერ გადაღებული კადრები სრულად ვერ ასახავს იმ ვითარების სიმძიმეს, რომელიც კვების ობიექტების უმეტესობაში საკუთარი თვალით ვიხილეთ. ამის მიზეზი სუსტი განათებაა. ჩვენს მიერ ნანახი სამზარეულოების უმრავლესობა იმდენად ცუდად არის განათებული, რომ გაუგებარია როგორ ახერხებს ასეთ პირობებში საკვების მომზადებას იქ მომუშავე პერსონალი. ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა ნანახმა, მე ნამდვილად არ მეგონა თუ ესეთი სიტუაცია იყო, ამიერიდან მართლა უნდა დავფიქრდეთ, სად შევდივართ და რას მივირთმევთ, იმიტომ რომ აი არ ვიცი რა უნდა ვთქვა. თიკოს, სადაც მიხვედით, ყველგან ეს მდგომარეობა დახვდა თუ ერთგვარ სტატისტიკა რო თქვა, რომ აი რამდენ რესტორანში იყო ჰიგიენის ნორმები დაცული და რამდენ რესტორანში დაბინძურებული. თიკოს, ნამდვილად არ შეგურჩევია ჩვენ ეს რესტორნები რაღაცა სიბინძურის თუ სისუფთავის მიხედვით, გზად რა რესტორანიც ხვდებოდა, ყველგან შევდიოდით და ყველგან ვეუბნებოდით, რომ შეიძლება დავიწყოთ მუშაობა. ეს არის აღმაშენებლის კუჩა, ეს არის რუსთაველის გამზირი, ეს არის თავისუფლების მოედანი, ეს არის გლდანი. სადაც ყველაზე ეს არის ის რესტორნები, სადაც პრესტიჟული რესტორნები, რომ შენ ჩამოთვალე ესეთი კუჩები, სადაც ძალიან პრესტიჟული რესტორნებია. პრესტიჟული ცნობილი ხალხმრავალი, სადაც დღის განმავლობაში უამრავი ადამიანი დადის. ეს არის ძალიან ხალხმრავალი რესტორნები. ცხადია, რომ სამზარეულოში ხდება კატასტროფა, მართლა ყველანაირ მოლოდის გადააჭარბა. დარბაზშიც ესეთივე სიტუაცია თუ დარბაზი ამ შემთხვევაში პრიალებს. პრიალებს, რამდენიმე პრიალებდა. ანუ დარბაზი პრიალებს და სამზარეულოში რა ხდება? ნამდვილად ვერ ვიფიქრებ, ნანიკო, მე მართლა ვერ ვიფიქრებდი, რომ ეს მდგომარეობა დაგვხვდებოდა სამზარეულოში. უბრალოდ ეს ამას ვერც წარმოვიდგენდით. პერსონალი, რომელიც არანაირ ჰიგიენურ ნორმას არ იცავს. მისი თმა როდის ჩავარდება, ხელი დაბანილი აქვს, არა აქვს დაბანილი. ხორცი მაცივარში არ საფერფლე, ხორცი არ ქონდა დაბანილი, როცა სთხოვა. საფერფლე სიგარეტის ნამწვით სავსე საფერფლის გვერდზე რომ ამზადებ. და ვინ არის თიკო პასუხისმგებელი ამაზე? პირველ რიგში ვინ უნდა აკონტროლებდეს ამას?
პასუხს აგებს ჰიგიენას და სიცოცხლეზე თვითონ რესტორნის მეპატრონე, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ თუ ვერ ვართ კონკრეტული რესტორნის მეპატრონის კეთილსინდისიერების იმედად და ამ ქვეყანაში ძალიან რთულია რომ ვინმეს კეთილსინდისიერების იმედად ვიყოთ, მოდით შევთანხმდეთ ამაზე, მე რამდენ თემაზეც მიმუშავია, არ არის ესე რომ კონკრეტული ობიექტის დირექტორის პასუხისმგებლობა არის და მორჩა. რა თქმა უნდა, ეს არის სურსათის ეროვნული სამსახური, რომელიც არის ერთადერთი მაკონტროლებელი ორგანო, რომელიც აკონტროლებს ამ უწყებებს საზოგადოებრივ რეგისტრირებულ რესტორანი იქნება საფუნთუშე თუ საშაურმე და რა თქმა უნდა და განსაკუთრებული სიმკაცრით აგებინებს პასუხს რესტორნის მეპატრონეებს. ჩვენ ახლა ვნახეთ რა ხდება სამზარეულოში. ნიკოლოზ, სწორედ სურსათის უნებლობის სააგენტოს წარმომადგენელი იქნება ჩვენი სტუმარი, პასუხისმგებელი ადამიანი, რომელიც ჩვენს კითხვებს უპასუხებს რამდენიმე წუთში და თიკო ნამდვილად მძიმე სანახავი იყო, რაც ვნახეთ და საუბარია აქვე უნდა აღინიშნოს ხილულ სიბინძურაზე, იმ სიბინძურაზე, რომელსაც კამერაც კი აღიქვამს ასეთ შუქს. ბნელოდა თამთა და მე მაინტერესებს მართლა რატო ბნელოდა თითქმის ყველა სამზარეულოში. გაწერილია ეს სპეციალური ჰიგიენური ნორმები და სანიტარული რეგლამენტი რომ არის. იქ გაწერილი არის რომ სამზარეულო უნდა იყოს აუცილებლად ძალიან კარგად განათებული. სწორედ იმიტომ რომ რამე სახის სიბინძურე და არ მოხდეს საჭმელში. აქ აბსოლუტურად ყველგან აი რაც კადრები ნეტა მოტივაცია რა არის რომ არ დავინახოთ ეს სიბინძურე თვითონაც რომ ან ელექტროენერგიის რაღაცა იმას აკეთებს სუფთა რესტორანი სადაც ყველაფერი კაცი სამწუხაროდ არც ერთი რესტორანი სამზარეულო არ აკმაყოფილებდა ნორმებს. მე უბრალოდ იმისი თქმა მინდა რომ ერთხელ მაინც მაკონტროლებელი რომ შესულიყო ამ სამზარეულოში დღეს ეს სამზარეულოები ესეთ მდგომარეობაში არ იქნებოდა. არ ვიცი, ეს არსებობს ორი სახის შეუსაბამობა, არაკრიტიკული და κρიტიკული. ამაზე ალბათ ჩვენი სტუმარი უკეთ ისაუბრებს, მაგრამ პასუხებსაც გაგვცემს კითხვებზე, რომელიც ბლომად დაგვიბრუნდა. ამიკითხავს ეს რეგლამენტიდან არაერთხელ და არაერთი გადაცემა მომიზადებია. ამ რესტორნების უმეტესობა სწორედ კრიტიკული შეუსაბამობას აკმაყოფილებს, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ჩვენ მე რეკლამის შემდეგ მეორე რეპორტაჟი გვაქვს უარესი, შეიძლება ვთქვათ. ანუ აქ საუბარი არის მღრღნელებზე და მწერებზე. რომლებიც სამზარეულოში იქ სადაც ამზადებენ ჩემთვის და შენთვის და ყველა მაყურებლისთვის საკვებს იქ არიან. აი ხა მაყურებელი ხედავს რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში კომერციული ჭრის დრო არის დაუბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში რომ დაგველოდეთ. და პრესტიჟული რესტორნების სამზარეულოში. როგორ უმკლავდებიან კვების ობიექტები მღრღნელებს და ხვდება თუ არა ჩვენ საკვებში ბირთხებისთვის განკუთვნილი საწამლავი. ეს იმედის დღეა და ჩვენი მთავარი თემა არის ანტისანიტარია რესტორნებში. ჩვენ ახლა ვნახეთ თიკო ფეიქრიშვილის სიუჟეტი, რომელიც ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა, პირადად ჩემთვის სრულიად წარმოუდგენელი იყო თუ ესეთი რაღაცები ხდებოდა. მე დარწმუნებული ვარ, არსებობს რიგი რესტორნები, სადაც ეს პრობლემა არ დგას, იმედს ვიტოვებ ყოველდღიურად. ჩვენ ძალიან ბევრ რესტორანში არ შეგვიშვეს, მაშინ არ გვჭირდება თანამშრომელი, არ გვინდა იმის ზარეულის დამხმარე. თუმცა ეს არ არის ერთადერთი თემა, რაზეც მაგრამ სადაც შევედით ვინც კი შეგვიშვა, ხო ხედავთ რესტორანში დამხმარეთ შევიდა ჟურნალისტი და ქუჩიდანვე ხინკალი მოახვევნეს. ახლა მეტი რაზე უნდა იყოს აქ საუბარი. თუმცა ეს არ არის ერთადერთი პრობლემა, რაზეც დღეს ვისაუბრებთ, ასევე დიახ, უნდა ვისაუბროთ ახლა უკვე მღრღნელებზე და ტარაკნებზე, რამდენად უმკლავდება რესტორნის მფლობელი თუ მენეჯერი ამ პრობლემას. თიკო, მოდი მოგვამზადე, უფრო მძიმე სურათი გველოდება. მოგვამზადე მორალურად. კარგით, მოგამზადეთ. მე პირადად ვთვლი, რომ გასაგებია ის, რაც ვნახეთ წინა ბლოკში არის აბსოლუტურად მიუღებელი, როდესაც ჰიგიენურ ნორმებს არ იცავს რესტორნის სამზარეულოში მომუშავე პერსონალი, მაგრამ ჩემთვის პირადად უარესი არის ის, რომ როდესაც სამზარეულოში გაქვს მღრღნელის და მწერის საფრთხე და როდესაც რეალურად ყავს ესენი და არ აკეთებ ამისთვის არაფერს და შენ თვითონ უმკლავდები და უფრო უარეს აკეთებ მომხმარებლისთვის. ჩვენი ჟურნალისტი ასევე სოფოწერედიანი და ელენე ცინცაძე დაიარეს რესტორნები და უთხრეს რომ ჩვენ ვართ კომპანიიდან რომლებიც დაგეხმარებიან მღრღნელების გაუვნებელყოფაში. რედაქტორთან მებრძოლი საზოგადოება. სწორედ ეს იყო იმისი საფუძველი, როდესაც ყველა კუთხე კუნჭული ანახეს სამზარეულოს თანამშრომლებმა
და ძალიან ღიად მოუყვნენ როგორც ცხოვრობენ მგრნელებთან, ვირთხებთან და მწერებთან ერთად. ეს იყო მართლა ძალიან და თვითონ იყო შეშფოთებული ამ ფაქტით, რომ მათ ყავთ მღრღნელები და აი მოვისმინოთ როგორ ყვებიან შეშფოთება, ძალიანაც არ ეთყობათ. შეგვიძლია ნახოთ ეს რეპორტაჟიც. ტივილი ძინაღამ გამოიწეს. გული გამიწოდა და თავზე ახლა კარგად გადასწრა ტივილი ავწერა. კვების დაწესებულება, რომელზეც ეს ქალბატონი საუბრობს, ისნის რაიონში მდებარეობს. მზარეული ყვება, რომ რესტორანს, რომლის სამზარეულოშიც ვირთხები დარბიან, ყოველდღიურად უამრავი ადამიანი სტუმრობს. რა ხდება? რა ვაჭრობა? სხვადასხვა კვების დაწესებულების სამზარეულოში შესახსრებად ჩვენი ჟურნალისტები მენეჯერებს როგორც სადეზინფექციო სამსახურის წარმომადგენლები ისე გაეცნენ. სწორედ ამის შემდეგ დაიწყეს საუბარი თანამშრომლებმა არსებულ პრობლემებზე ღიად. როგორც გაირკვა ჩვენს მიერ ნანახი თითქმის ყველა დაწესებულებისთვის სხვადასხვა სახის მავნებლის პრობლემა კარგად არის ცნობილი. თაგვისამალი გლდანში მდებარე ამ რესტორანში თაგვებისა და ვირთხების განადგურების მიზნით წონით ნაყიდი გაურკვეველი წარმოშობის წამალია დაყრილი. კვების დაწესებულებაში მსგავსი საშუალებების ღია წესით განთავსება მისი საკვებში მოხვედრის რისკს შეიცავს, რაც მომხმარებლის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის პირდაპირ საფრთხეს წარმოადგენს. ხობა მასი ვართანაც იყო ვირთხა. აი, დაპუსტიმ საღამოს აქ დაკეთებულია და თუ ავანქეთ, მაშინ გამოდიოდა. ვირთხებთან დაკავშირებულ ასეთ ისტორიას ყვება ამავე რაიონში მდებარე კიდევ ერთი ცნობილი დაწესებულების მეპატრონე. ვირთხები რო იყვნენ სამზარეულოში იყვნენ. კარგით რა. მავნებლების არსებობას უარყოფენ აღმაშენებლის გამზირზე მდებარე სასადილოში. საწინააღმდეგოზე მეტყველებს და ვირთხების არსებობას ადასტურებს სამზარეულოს გვერდით მდებარე კარი, რომელიც მავნებლების მიერ არის დაზიანებული. ეს უნდა იყოს აღმხნელები პირველადი ნიშანი არის მაგის. არ შეგინიშნა. არაფერი არ ვიცი, მე არ მინახია თავი. თავისუფლების მოედნის მიმდებარედ არსებულ პოპულარულ სასადილოს, რომელსაც ყოველდღიურად ათეულობით ადამიანი სტუმრობს, მავნებლების პრევენციის კონტრაქტორი არ ყავს. რა პერიოდულობით ტარდება ეს სამუშაოები? ასეთი კომპანიის როლს ამ დაწესებულებაში კართან მოდარაჯე კატა ასრულებს. ნამდვილად არაფერი. კატა ხო ნახეთ რომ წარებში. ეგრეზე სუმიდრებია. როგორც საბურთალოზე მდებარე კიდევ ერთ ცნობილ სასადილოში ამბობენ, მღრღნელებთან დაკავშირებული პრობლემები ნაკლებად აქვთ, რასაც ვერ ვიტყვით მწერებზე. ტარაკნებსა და ბუზებს აქ სპეციალური სამსახურების გარეშე საკუთარი ძალებით ებრძვიან. ამ დაწესებულებაში მწერების საკვებ პროდუქტებში მოხვედრის რისკი ძალიან მაღალია, რადგან ჩვენი დაკვირვებით საკვები აქ მთელი დღის განმავლობაში თავღიად ინახება. მწერები არიან ზაფხულში? ზაფხულში იქნება, ყველგან ზაღარი იქნება, რა იქნება, და ვერდოლები იქნება. ეგ ჩვენი 10 დღის უკან მე მომწონე ყველანაირად. ხო, მაგრამ ზაფხულში აუცილებლად იქნება. ზაფხულში მინდა აუცილებლად საჭირო. არაკნები? რასები რაღაცა თუ გამოსდა, უთბად რომ მოწამლა. არაკანები არ უთბად რომ მოწამლა. არა, იგი ფეთი რამეა, მაინც გამოჩნდება, ეგრე მარტივი არა.
ჩვენს მიერ ნანახი დაწესებულებების ნაწილში მწერებისა და მღრღნელების პრობლემას სპეციალური სამსახურების გარეშე თავადვე აგვარებენ, ხოლო მეორე ნაწილი მათ საჭიროების მიხედვით კონკრეტული მავნებლის გამოჩენისას იძახებს. მხოლოდ რამდენიმე კვების ობიექტში გვითხრეს, რომ პრევენციული სამუშაოების სპეციალისტების მიერ სისტემატურად და კონტრაქტის შესაბამისად ტარდება. თიგო, მიუხედავად იმისა, რომ მაინც ყველამ ვიცით დამოკიდებულები ვართ რესტორნის მფლობელის ან მენეჯერის კეთილსინდისიერებაზე, მსგავსურად ნამდვილად არანაირად არ მოველოდი. ერთ-ერთმა თანამშრომელმა ისიც კი თქვა, რომ ვირთხა თავზე გადამახტავ, ანუ რას ნიშნავს? თავზე გადახტომა რა არის? ანუ ეს არის მიდგომა. ერთი არის რომ გამობრწყნა ვირთხა მაცივარი, მერე შევიდა, დაჯდა კამერა მაცივარი და გაიყინა ხორცთან ერთად, რომელსაც მე, შენ, ჩემი შვილი, შენი შვილი, თქვენი შვილები ჭამენ. ღმერთო, მაყურებელი ძალიან აღშფოთებულია. კეთილსინდისიერებაზე, როგორც ჩანს, ამათვე რესტორნის მენეჯერი. სპეციალურად არსებობს გაწერილი ტექნიკურ რეგლამენტში მთავრობის დადგენილებაში, როგორ უნდა მოხდეს მღრღნელებთან ბრძოლა, რომ მანდ ჩემთვის ყველაზე უარესი კიდევ ის არის, რომ ერთი რომ ვირთხა ყავს სამზარეულოში და ტარაკნები, კიდე ზემოდან კატა რომელიც იცავს. რა თმინდაო, კატა აგერ არ ყავს, რატო შევაო თაგვი, დაიჭერსეთ აქ, კატა ყავს სამზარეულოში იმას, რომ თაგვი არ გაჩნდეს. მაგრამ ამას კიდევ პლუს რომ ემატება გაურკვეველი წარმოშობის საწამლავი, რომელსაც ღიად ყრიან სამზარეულოში და წარმოიდგინეთ, ეს არის ჩვენთვისაც საწამლავია. ეს არის ჩვენთვის ძალიან ხო და რასაც საუბრობდით, რომ რა თქმა უნდა არსებობს გაწერილი ყველანაირი ნორმა, როგორ უნდა მოხდეს, თუნდაც მოწამვლა მღრღნელების. მე მინდა შემოგთავაზოთ ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლის მოკლე ინტერვიუ, რომლებიც აქ მუშაობენ, რამდენიმე რესტორანს ყავს ისინი დაქირავებული და ებრძვიან მღრღნელებს. თქვათ, როგორ არის სტანდარტი, რომელიც არის შესაბამისი ჩვენი სტანდარტისად, შეგვიძლია ვნახოთ. და მე წაგიკითხავ თუ შეიძლება ჩვენი მაყურებლის გულის ტკივილს, მათ შორის ერთი რესტორნის თანამშრომელი გწერს ძალიან საინტერესო რამეს. საინტერესოა, მაინტერესებს ნამდვილად. აი ესენი არის სპეციალური კონტეინერები განთავსებული ჩვენს მიერ მთლიანად რესტორნის გარე პერიმეტრზე, რომელიც წარმოადგენს პირველ ბარიერს. აი ასეთი სატყუარა ბლოკები არის შიგნით განთავსებული, შეიცავს პურის თავ-თავს, სემიჩკას და ასეთ მათთვის საყვარელ საჭმელს. ამასთანავე არის საწამლავი. გარე პერიმეტრზე ვიყენებთ საწამლავს, არავითარ შემთხვევაში არ ვიყენებთ რესტორნის შიგნით. აი ეს არის ჩვენი შიდა კონტეინერი და ასე ვთქვათ, შიგნით შემოღწეული მღრღნელის პირველი შემაკავებელი საშუალება. ამაში არის შიგნით წებოვანი ლენტი, რომელსაც თავის სპეციფიური სუნი აქვს, ჩვენთვის ეს არ არის შეგრძნებადი, მაგრამ მღრღნელი ამას გრძნობს და მიმზიდველია მისთვის. ამ წერის, ამ მღრღნელის მოხვედრამ შეიძლება სავალალო შედეგებამდე მიგვიყვანოს საკვებ ნივთიერებაში, როდესაც მოხდება მათი, ასე რომ ვთქვათ, კვალი. მომწამლავია, რა თქმა უნდა, და ხშირ შემთხვევაში სიკვდილიანობასაც იწევს. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ობიექტი ატარებდეს ამ სამუშაოებს. თურმე შესაძლებელია რომ მღრღნელებმა არის ერონ ჩვენთან სამზარეულოში მარტივად. თიკო, მე მინდა ერთი მაყურებლის გზავნილი წავუკითხოთ ჩვენს მაყურებელსაც, ის თავად რესტორანში მუშაობდა და ის ამბობს, რომ ყველა რესტორანში ანალოგიური სიტუაციაა, არ არსებობს კონტროლი და გარდა იმისა, რომ ანტისანიტარია, ის ამბობს, რომ დამლაგებელი და ჭურჭლის მრეცხავი მუდმივად ერთ პოზიციაზე არიან, ანუ მათი ხელფასი არაფრით არ განსხვავდება, ამიტომ ცოტა გულგრილად მუშაობენ ის ადამიანები, ვინც უნდა ზრუნავდნენ სწორედ ჰიგიენაზე. ძალიან გასაგებია, მე თუ არ მაქვს საკმარისი ხელფასი, არ ნიშნავს იმას, რომ მომწამლა ადამიანს და უნდა ვიმოქმედო. მას ესეთი მოტივი და ჯანმრთელობაზე ეს აბსოლუტურად მიუღებელია, მაგრამ ასეა სამწუხაროდ. გამართლება იმითი, რომ მიხდიან დაბალ ხელფასს, ამიტომ ვირთხა უნდა მყავდეს სამზარეულოში. არა, მე გეთანხმები. ძალიან ბევრი კითხვა დაგვიგროვდა ჩვენს და მაყურებელსაც აშკარად, Facebook-ზე აქტიურობს ჩვენი მაყურებელი, უნდა წარვადგინოთ ჩვენი სტუმარი, პასუხისგებელი სამსახურის წარმომადგენელი. ჩვენი სტუმარი არის სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უვნებლობის დეპარტამენტის უფროსი გიორგი მიქაძე. უნდა შემოგვიერთდეს ახლა ჩვენ და სწორედ ის უპასუხებს ამჯერად ჩვენს კითხვებს.
ბატონო გიორგი, მოგბრძანდით, გელოდებით მაგიდასთან თუ შეიძლება სიმართლე რომ გითხრათ, ამ სიუჟეტების ნახვის შემდეგ თქვენს ადგილას ყოფნას ბატონო გიორგი ნამდვილად არ ვისურვებთ. მე ბატონო გიორგი. მოგესალმებით, მადლობა. გილოცავთ ახალ ეთერს. მადლობა. სტუდიაზე წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. სათხართ ბატონო გიორგი, რომ გაუძლოთ ჩვენს შეკითხვებს. სხვა რა გზა აქვს? თქვენთვის ალბათ უცხო არ იყო ეს რეალობა, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ დღეს ვნახეთ და საგანგაშო სიტუაცია, იმიტომ რომ პირადად ჩემთვის სრულიად მოულოდნელი იყო. თუნდაც იმ ფაქტის გამო, რომ შედიხარ რესტორანში, გაბზრიალებულია ყველაფერი, უკვეთა მოაქვს და საიდან რა მოაქვს, კიდე კაცმარისის ალბათ შემდეგი კვლევა რო ჩაატარო, ხორცი, რისია და რა არის, ეს კიდე უფრო მეორე სერია იქნება ის. რამდენად მოულოდნელი იყო და როგორ უნდა ეცადოს საზოგადოება ყველანი ერთად რომ გამოსწორდეს მოვლენები. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ აი ამ სიუჟეტის გაშვებისთვის, იმიტომ რომ თქვენ სწორად აღნიშნეთ და აღინიშნა აქ რომ მომხმარებელი რომელიც კონკრეტულად რესტორანში შედის, ის ხედავს მხოლოდ დარბაზის სისუფთავეს და მას არ აქვს ხელმისაწვდომობა სამზარეულოში რომ შეიხედოს და ნახოს იქ რა მდგომარეობა. და ვინ გვიშვებს რომ? რატო უნდა შევიდე? თქვენ ხართ ერთადერთი ბატონო გიორგი, რომელსაც სამზარეულოში გიშვებენ, ამიტომ თქვენ იცით ეს ყველაფერი, ჩვენ შემთხვევით ვნახეთ. შესაბამისად, თქვენ უნდა მოგვაწოდოთ ინფორმაცია, რომ სამზარეულოში არის ძალიან რთული მდგომარეობა და ამიტომ ჩვენ უნდა გავფრთხილდეთ. ჩვენ რომ სიტუაციაში უფრო ღრმად გავერკვეთ, მოდით ნახოთ საერთოდ როგორ არის კანონმდებლობა ამასთან დაკავშირებით, რა არის იქ თქვა პრობლემა, ან არ არის პრობლემა და ვთქვათ ასე რომ კანონმდებლობის მიხედვით ჩვენ ვახორციელებთ სახელმწიფო კონტროლს, უпроსტოდ ჩვენი უფლებამოსილი პირები, რისკის შეფასების საფუძველზე არსებობს 4 კრიტერიუმი და ყველა ის ბიზნეს ოპერატორი, რომელიც ხდება მაღალი რისკის. ოდეში რამდენი ბიზნეს ოპერატორი ყავს თბილისში დღეს თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? თბილისში დაახლოებით არის 7-8000-მდე არის დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს რიცხვი გაცილებით მეტია, იმიტომ რომ ზოგიერთი საერთოდ არ არის დარეგისტრირებული და გეგმურად რამდენი მოწოდება, ესეც საინტერესოა. გეგმურად მოწოდება მხოლოდ რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორები რისკის შეფასების საფუძველზე. რა თქმა უნდა, ამას მთელ მსოფლიოში ყველა ბიზნეს ოპერატორი წლის განმავლობაში, ვთქვათ, წელიწადში ერთხელაც კი ვერ მოწოდება, იმიტომ რომ ამის რესურსი სახელმწიფოს არც ევროპის განვითარებულ ქვეყნებში არ აქვს, მათ შორის არ ჩვენთან არ არის ამის რესურსი. სულ რამდენი ადამიანი მუშაობს, ვისაც აქვს ამის საშუალება, რომ იაროს და მონიტორინგი აწარმოოს? რეგიონული სამმართველოებიც ყავს და თბილისის საქალაქო სამსახური, ყავს 120 ინსპექტორი 11 რეგიონში და თბილისის საქალაქო სამსახური. თბილისში რამდენია? თბილისში არის 20 ინსპექტორი, რომელიც 10 ჯგუფად არიან გაყოფილი, მათ აქვს გადანაწილებული რაიონები თბილისის და თითო ჯგუფი გადის თითო რაიონში. რამდენი ოპერატორიც არ უნდა ყავდეს თქვენ თანამშრომლად. მე მაინც ვთვლი, რომ ერთ ქუჩაზე, ერთ ჩაყოლებაზე მინიმუმ 3 რესტორანის სამზარეულო არ უნდა იყოს ამ დღეში. თუნდაც თუ თქვენ თანამშრომლებს ერთხელ მაინც რა შეემოწმებინათ ეს სამზარეულო, ჩვენ ეს სურათი არ დაგხვდებოდა ბატონო გიორგი. თქვენ თუ ჩვენ მოგვაწვდით დასახელებებს ამ რესტორანების ხლა მე უკვე ეს გასაგებია, მოგაწვდით ეთერის შემდეგ მოგაწვდით ამ ინფორმაციას და თქვენ შეხვალთ. ეს გასაგებია, მაგრამ შეიძლება შემოწმებულიც არის, მიღებულია გარკვეული ზომები, მე ვერ გეტყვი. ეს არის პრობლემა. თუ შემოწმებულია, მაშინ ეს მდგომარეობა როგორ არის ბატონო გიორგი? თუ 2 წუთი მაშინ პირდაპირ გეტყვით რაშია საქმე. რაც შეეხება აქ ითქვა და მე გავიმეორებ, რომ თავარი პასუხისგებელი ზოგადად სურსათის უნებლობაზე მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც არის სურსათის ბიზნეს ოპერატორი და მას ეკისრება მთავარი ვალდებულება იმისი, რომ დაცული კონდეს ის მდგომარეობა, რაც დღეს ჩვენ ვნახეთ და ეს საკმაოდ მძიმე კადრები იყო. ძალიან მძიმე იყო ბატონო გიორგი ამას. მეორე ნაწილი, სახელმწიფო ვალდებულია გაუწიოს კონტროლი მის მიერ შესრულებულ სამუშაოებს, ანუ მის შიდა კონტროლს და ჩვენ ამას პერიოდულად ვახდენთ. თუმცა არა ყოველდღიურ რეჟიმში, არ შეიძლება ყოველი რესტორანი ყოველდღიურად შემოწმდეს. ეს არის წარმოუდგენელი. მაგალითად შემოწმეთ ჩემი სამზარეულო ბოდიში, აქვე დავაკონკრეტოთ, უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის. მაგალითად შემოწმეთ ჩემი რესტორანი. მე დაახლოებით რამდენი ხანი მაქვს გარანტია, რომ თქვენი თანამშრომელი აღარ მოვა ჩემს ობიექტში. გეგმური ინსპექტირება ხორციელდება როგორც წესი წელიწადში ერთხელ, თუმცა ჩვენ გვაქვს სხვა მექანიზმებიც, ეს არის არაგეგმური ინსპექტირება, შეტყობინებების საფუძველზე, თქვათ, მოწავლების შემთხვევებში
შემთხვევებში, ან მომხმარებლის მოთხოვნის შემთხვევებში გვაქვს დოკუმენტური შემოწმება, მრავალი ასე ვთქვათ, მექანიზმი გვაქვს სახელმწიფო კონტროლის განხორციელების. მაგრამ თავარი და უმთავრესი არის ის, რომ შეიძლება ამ რესტორნების უმეტესობა ჩვენს მიერ შემოწმებულიც არის, იქ მიღებული იყო კრიტიკულ შეუსაბამობაზე, შეიძლება საწარმო პროცესებიც იყო შეჩერებული, მათ გამოასწორებს მდგომარეობა, მაგრამ დღეს ისევ ამ მდგომარეობაში არიან. აი ჯარიმის უმაღლესი სანქცია რა არის? აი მაგალითად შეხვედით დაგხვდათ ანტისანიტარია, ხო? ჯარიმდებიან, ფუნქციონირების უფლება უწყდება, ლიცენზია ერთვება. აქ გვაქვს ჩვენ ორი მიდგომა, ეს არის კანონმდებლობით რა თქმა უნდა გათვალისწინებული, ეს არის ორი სახის შეუსაბამობა შეიძლება აღმოჩნდეს სახელმწიფო კონტროლის დროს, ეს არის კრიტიკული და არაკრიტიკული შეუსაბამობა. აი, რა არის კრიტიკული, მოდით რომ განსაკუთრებით კრიტიკული. ვირთხები ზუსტად კრიტიკული შეუსაბამობაა. კრიტიკული შეუსაბამობა ეს არის ის შეუსაბამობა, რომელიც მაღალ რისკს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და რომლის სათანადო დონემდე შემცირება და აღმოფხვრა შეუძლებელია კონკრეტული საწარმო პროცესის შეჩერების გარეშე. გარეშე. ხორცი რომ აცივის გარეშე ინახება, ეს არ არის ესეც კრიტიკული შეუსაბამობა, ტემპერატურული რეჟიმების დარღვევა. ზოგადად თქვენ სიუჟეტში გაჟღერებული და ნანახი ჩემს მიერ ნანახი კადრებიდან უმეტესობა იქ არის კრიტიკული შეუსაბამობა, ანუ ითვალისწინებს საწარმო პროცესის შეჩერებას. ეს ყველა რესტორანი დღეს მუშაობს, იქ უამრავი ხალხი არის, ამ წუთასაც იქ იკვებებიან ადამიანები და მათ აქვთ პირდაპირი საფრთხე სიცოცხლის და ჯანმრთელობის, როგორც წერია კრიტიკულ შეუსაბამობაში. მე მგონი, ნუ თუ არ არის ეს ხილული საფრთხე, რომ დაიხუროს რესტორნები. ჩვენ რომ გამოვითხოვეთ ინფორმაცია თქვენი სააგენტოდან, შემდეგი სახის ინფორმაცია მოგვიდა, რომ 1 წლის განმავლობაში მხოლოდ 3 საზოგადოებრივი ობიექტი არის დაკეტილი სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ და აღუდგა, აი მაგალითად რომელიღაცა კონკრეტული არ დავასახელებ, რომელიღაც კონკრეტული საზოგადოებრივი კვება, რომელიც დაიხურა 3 თებერვალს 2017 წელს, აღუდგა საწარმოო პროცესი 17 თებერვალს 2 კვირაში აღუდგა. ესეთი არის 3, რომელსაც ორივეს აღუდგა. ანუ მთელ საქართველოში აღმოჩნდა, რომ არის მხოლოდ 3 ობიექტი, რომელიც არის კრიტიკულ შეუსაბამობა და ისიც უკვე ფუნქციონირებს. ჩვენ არ ვიცით ახლა აქ რა მდგომარეობაა. კი ბატონო, მოგახსენებთ სულ 2 სიტყვით გეტყვი სტატისტიკას 2016-2017 წლების სტატისტიკა მე წამოვღე თუ გნებავთ გადმოგცემთ ამ სტატისტიკას. დღეს დილას დაიდო სხეთაშორის ეს სტატისტიკა 2014-ის და მარტო ბოლო წლები. 2011 წლიდან ჩვენ ამ სტატისტიკას ვაწარმოებთ და ჩვენ ვიცით ეს ინსპექტორების რაოდენობა 2012 წელთან შედარებით 2016 წელს გაზრდილია 40 ჯერ. მინდა გითხრათ, რომ მაშინ 504 ზოგადად ინსპექტირება იყო სულ ჩატარებული 2012 წელს, ხოლო 2016 წელს ჩატარებული იქნა 20,000-ზე უფრო მეტი, დაახლოებით 21,000-მდე. შედეგი რა მოგცა ამ მომატებულმა? რა შეიძლება აი ხა თქვენ რასაც შედეგი რა მოგცა? მდგომარეობა ძალიან საგანგაშოა მაინც ამზარეულობაში. აი რა შეიძლება სტატისტიკა ხომ უნდა მოგცეს თქვა უკეთესი შედეგი, რომ უფრო რესტორანი უფრო ხლა რა შეიძლება თქვენს სტატისტიკას მე გეტყვით რომ 2017 წლის 4 თვეში აი რაც გავიდა აპრილის ჩათვლით უკვე ინსპექტირებულია დაახლოებით 4,000-მდე ბიზნეს ოპერატორი, მათ შორის მინდა გითხრათ, რომ თითქმის 30% სახელმწიფო კონტროლისა მოდის საზოგადოებრივი კვების ობიექტებზე და 53 ბიზნეს ოპერატორი არის საწარმო პროცესში შეჩერებული აქვს არა 3-ს, არამედ 53 ბიზნეს ოპერატორს. ხოლო დაჯარიმებულია 400-მდე ბიზნეს ოპერატორი უკვე. ეს ალბათ მხოლოდ თბილისია და არა ვთქვათ მთელი მე გეუბნებით საქართველოს. ბატონო გიორგი, მე მაინტერესებს ის რესტორნები, რომელიც დაიკეტა და მათ უფლება ჩამოერთვათ ფუნქციონირების. რა უნდა გააკეთონ მათ, რომ მათ აღადგინონ მუშაობა? ალბათ რემონტი, არ ვიცი. ეს დამოკიდებულია იმ შეუსაბამობებზე, რა არის აღმოჩენილი რესტორანში. აი აღმოჩენთ მაცივარში ვირთხა გაყინული, ქვემოთ ტარაკნები, ხორცი მაცივრის გარეშე. აი ეს რესტორანი ერთი რომელიმე რესტორანი ავიღოთ, რაც კადრში იყო, ხო მნიშვნელობა რა. ხორცი ღუმელს გვერდზე, საფერფლის გვერდზე მზადდება საკვები, ვირთხა არის, კატა არის, ყველაფერია. აი რას შვებით ამ რესტორანს რომ მე მინდა გითხრათ, რომ ისევ და ისევ გამომდინარეობს იმ შეუსაბამობიდან, კრიტიკული შეუსაბამობის იმ სახიდან, რომელიც კონკრეტულ რესტორანში არის დაფიქსირებული. მაგალითად, ჩვენ თუ ავიღებთ ტემპერატურულ რეჟიმებს, მაშინ შეუძლია ძალიან მარტივად ტემპერატურული თუ არ აქვს მაცივარი შეიძინოს და იქ
თქვათ განათავსოს თავისი სურსათი, მომზადებული კერძი უკვე მზასაკვები. თუ არის მაგალითად ისეთი შეუსაბამობა, რომელიც ეხება კონკრეტულად მავნებლებს, მან უნდა გააფორმოს ხელშეკრულება, ან თავისი ძალებით უნდა შეძლოს. არსებობენ ასეთი კომპანიები, სადერატიზაციო ან მღრღნელების საწინააღმდეგო სადისექციო და სადისინფექციო საშუალებების, ასე ვთქვათ, კომპანიები, რომლებიც ამ სამუშაოებს საწარმოებენ. მე პატრონეს აქვს საშუალება, რომ რესტორანი მართოს ძალიან სუფთად სანამ ამას არ შეასრულებს საწარმო პროცესი, მას არ აყუდგება. რაც შეეხება მოწმებენ, მან რამდენად შეასრულა ამის მონიტორინგი ისინი მოგმართავენ კანონმდებლობის შესაბამისად, ჩვენები ჩადიან და ნახულობენ ჩვენი უფლებამოსილი პირები, ნახულობენ თუ გამოსწორებულია კრიტიკული შეუსაბამობები, მას ეძლევა საწარმო პროცესის გაგრძელების უფლება, თუ არ არის გამოსწორებული, არის ისევ დაკეტილი. გვაქვს ესეთი რესტორანი, კაფე ან რაიმე საწარმო, რომელიც დაკეტეთ და მან ვეღარ შეძლო ფუნქციონირება, იმიტომ რომ არანაირი ნორმა არ დააკმაყოფილა. იყო რამდენიმე შემთხვევა ამისი, ეს დამოკიდებული იყო იმაზე, რომ ზოგადად იმდენად რთული მდგომარეობა იყო იქ, რომ მან ვერ შეძლო ამის დაკმაყოფილება და ასეთი შემთხვევებიც არის. თუმცა არა ძალიან დიდი რაოდენობით ეს არის. ეგეთი არ არის. როდესაც რუსეთის ეროვნული სააგენტო შეიქმნა და მაშინ პირველი ინსპექტირება განხორციელდა, ჩვენ ყველამ გავიგეთ, მაშინ მახსოვს ძალიან კარგად თითოეული რესტორნის ჩამონათვალი, ვის რა დარღვევა ქონდა. იყო დასახელებული. როდესაც უკვე ჩვენ 2017 წელს მოვითხოვეთ ინფორმაცია თუ რა საზოგადოებრივი კვების ობიექტები არის, რომლებიც კრიტიკული შეუსაბამობების გამო დახურეთ, ჩვენ არ მოგვეცა საშუალება, რომ გაგვიგო კონკრეტული დასახელება ამა თუ იმ რესტორნის. რატომ არ ვიცით თუნდაც ჟურნალისტებმა და მაყურებელმა, რომელი რესტორანი არის ჩემი ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის საშიში? ვიმეორებ, სწორედ ესე გიწერიათ კანონში, ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის საშიში. არის იქ კვება. მე რატომ არ უნდა ვიცოდე ეს რესტორანი? ბატონო, გეტყვით. ცოტა ხანი დამჭირდება ამის ასახსნელად, რომ საერთოდ არა მარტო თქვენთვის, არამედ მომხმარებლისთვისაც გასაგები იყოს ეს. ჩვენ მოქმედებთ კანონმდებლობის შესაბამისად და ჩვენი მთავარი კანონი ეს არის კოდექსი, სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის, ვეტერინარის და მცენარეთა დაცვის კოდექსი, სადაც გვაქვს რამდენიმე მუხლი. მათ შორის ეს არის 59, 71 და 100 მუხლები, რომლებიც ეხება გამჭვირვალობას და ზოგადად სურსათის უვნებლობა 4 ძირითად პრინციპზეა დამყარებული, ეს არის რისკის ანალიზი, გამჭვირვალობა, პრევენცია, გამჭვირვალობა და მომხმარებელთა ინტერესების დაცვა. აი ეს გამჭვირვალობის პრინციპი ახლა თქვენ რაც ახსენეთ კალკულთიკო და გვაქვს 59 და 71 მუხლები, რომლებიც კონფიდენციალურობას არეგულირებენ ზოგადად კანონებში. ბატონო გიორგი, 2012-ში მართლა ეხლა დღეს არ მინდა რომ ჩამოვთვალო, არ დავარღვიო ეს კონკრეტული მუხლი, თორემ მართლა მახსოვს თითოეული ჩამონათვალი, სად რა იყო, რომელ რესტორანში სალათის ფოთოლი იატაკზე ეყარა, აი ფრაზებად მახსოვს. მაშინ იყო შეცვალეთ ეს. ჩვენ რომ ეს არა. ჩვენ რომ კარგად გავერკვეთ ამ საკითხში, აუცილებელია საქართველოს კანონმდებლობის ცოდნა, ევროკავშირის შესაბამისი გამოცდილება, რომლისკენაც ჩვენ მივისწრაფვით ყველანი და მესამე ლოგიკა. პირველი ეს არის არა, ძალიან მარტივად ვიტყვი. პირველი ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია, რომელიც მოპოვებული იქნა სახელმწიფო კონტროლის შედეგად და ამ ინფორმაციის გავრცელება არ შეიძლება. ამის აკრძალვა გვაქვს კანონში. მეორე, თუ ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ემუქრება საფრთხე, ამ ინფორმაციის გავრცელების ვალდებულება გვაქვს სურსათის ეროვნულ სააგენტოს და ამას ეს ზღვარი გადის ზუსტად იმ გამჭვირვალობის მუხლში, 100 მუხლში, სადაც წერია, რომ თუ დასაბუთებულია, რომ სურსათმა შესაძლებელია ზიანი მიაყენოს ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ამ შემთხვევაში დაუყოვნებლივ უნდა გამოცხადდეს ეს. მე ჩვენ როგორ დავასაბუთოთ ახლა ის ვირთხა მე მომაყენებს თუ არა ზიანს? აქ გვაქვს ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ, პრობლემატური საკითხი. ევროკავშირის გამოცდილებას მე წამოგიღეთ ევროპის ფონდის ევროკავშირისა და შვედეთის განვითარების და ორგანიზაციის ფონდის მიერ ჩატარებული კვლევა. მისი ანგარიში მე წამოგიღეთ 2016 წელს გაკეთდა იქ ეს კვლევა და მე მინდა გითხრათ, რომ ამ კვლევაში მონაწილეობა, ანუ უпроსტოდ 5 ქვეყანა არის ამ კუთხით შეფასებული, გამჭვირვალობის კუთხით, ეს არის დანია, ინგლისი, შვედეთი, ირლანდია და ესტონეთი და ეს კვლევა ჩაატარა ევროკავშირის ექსპერტმა, ფორშელი იყო მისი გვარი, 2016 წელს გამოქვეყნდა ხელმისაწვდომია ეს მედიისთვისაც და იქ წერია მაგალითად, რომ ხელმისაწვდომი ინფორმაცია ბიზნეს ოპერატორების დასახელებით
ევროპაში არ არის ერთიანი მიდგომა, მაგალითად დანიაში, შვედეთში და ინგლისში ეს ყველასთვის არა მე დაგიტოვე. ევროპაში არ მგონია რომ იყოს ისე. მაგალითად ესტონეთში ერთ რაღაც რადგან მთლიანად შეზღუდულია ყველანაირი ინფორმაციის გაცემა. რადგან სრულდება ეთერი ერთ კითხვას დაგისვათ, ჩვენ ვიქონიოთ იმედი რომ ეს რესტორნები რომლებიც ჩვენ გადავიღეთ და სამზარეულოები ზე მოხდება რეაგირება და თქვენი სამსახური დაუყოვნებლივ შევა და შეამოწმებს ამ ობიექტს. თქვენ იმედია მოგვაწოდით მათ მისამართებს ჩვენ რა თქმა უნდა ოპერატიულად ამდენ რესტორანში ჩევდნენ ყველგან ეს პრობლემა იყო ხომ არა ერთი ინიციატივით გამოდივარ რა შეიძლება პუნქტი შევიტანოთ კანონმდებლობაში რესტორანში იყოს გამჭვირვალე კედელი მინის სადაც მომხმარებელი დაინახავს თუ როგორ რა პირობებში კეთდება საჭველი დაძალებით უნდა იყოს არ შეიძლება ძალიან მოკლედ თუ შეიძლება 2 წუთით მინდა გითხრათ რომ არის ევროპაში მიდგომა რეიტინგული სისტემა ჩვენ რეიტინგული სისტემის დანერგვას ვაპირებთ საქართველოში ეს მოიცავს რას აი ეს ინფორმაცია რომელიც მომხმარებლისთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი ეს შეიძლება იყოს ქულების სისტემა ფერების სისტემა ვარსკვლავების სისტემა არის საფრანგეთში დანიაშია ჩვენ ვაპირებთ ამას ვფიქრობთ რომ 2017 წლის ბოლოსთვის უკვე სისტემა გადმოღებული ქონდეს და ეს იქნება ჩვენი მხრიდან ყველაზე უფრო მეტად გამჭვირვალე იმედია თქვა კმაყოფილი ხარ თქვენი სამსახურის მუშაობით და ვასრულებთ რომ აღარ გვაქვს ამ ბოლო ხანს პრესაში გავცელდა რა ინფორმაციები რომლის უმეტესობას სიმართლეს არ შეესაბამება მინდა დაგარწმუნოთ არა პრესა ვახსენე და არა მედია გავრცელდა ეს ინფორმაციები მე მინდა გითხრათ რომ ამ ინფორმაციის უმეტესობა არ არის ანუ სიმართლესთან არ არის ახლოს სურსათის ეროვნული სააგენტო მარტო ამ 4 თვის განმავლობაში 700 შეტყობინებაა შემოსული მომხმარებლიდან ცხელი ხაზი სულთად მაყურებელს ცხელი ხაზი არის 15:01 და ცხელი ხაზი მუშაობს შაბათ-კვირასაც ჩვენი უფლებამოსილი პირები მუშაობენ არასამუშაო დღესაც ჩვენ ყავს მორიგეები ყველა რეგიონში და მათ შორის თბილისში მე მინდა გითხრათ რომ ჩვენს მიერ არის აქცია გაკეთებული და რამდენი 4 ყველაზე უფრო მსხვილი ასე ვთქვათ კომპანია სუპერმარკეტების ქსელი ასე ვთქვათ იქ შესაბამის კვითარზე ეს ნომერი ეწერება იმედი უნდა ვიქონიოთ რომ 2017 წლის შემდეგ როდესაც თქვენ ქულებს მიანიჭებთ რესტორნები ჩემონანიკო არ გააძვირებენ ფასს და ამ შემთხვევაში მაინც დავჭერთ რესტორნის მეპატრონეების კეთილშინდისერების იმედად და მანამდე ერთი წუთით მაყურებელს მინდა მიმართო რისკ ფაქტორის გვერდზე თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ის ადგილები რომელიც თქვენ არ გაკმაყოფილეთ სადაც ჰიგიენური ნორმები არ არის დაცული და ფიქრობთ რომ თქვენი ჯანმრთელობისთვის საზიანოა ასევე 15:01 მე დამირეკავს ცხელხაზე და რეაგირება უმალვე მოხდარა დარეკეთ ამ ნომერზე თუ გითხრით რომ დასარეკია ასე ვთქვათ შეტყობინებაზე ჩვენს მიერ დიდი მადლობა ბატონო მადლობა თქვენ ამ რესტორნების ინსპექცირება რა გზებით შეიძლება მოხდეს ვერცხლისწყალი გარემოში და რამდენად მძიმეა საფრთხე ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობისთვის. ბინა კონტროლებს საქართველოში დაბინძურების ხარისხს. ეს იმედის დღეა პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს რომელიც აქტიურად გვწერს Facebook გვერდზე აღმოჩნდა რომ ძალიან კარგად უნდა დავფიქრდეთ სანამ შევალთ რომელიმე რესტორანში ან კაფეში კარგად უნდა დავფიქრდეთ რა ხდება კედლის მიღმა სადაც მზადდება ჩვენ და ჩვენი შვილებისთვის საჭმელი გახსოვდეთ რომ ეს საკვები ჩვენი ჯანმრთელობისთვის საზიანოა მოკლედ კიდევ ასეთივე საზიანო ყოფილა როგორც აღმოჩნდა ვერცხლისწყალი ჩვენი ჯანმრთელობისთვის რა არის ვერცხლისწყლის დაბინძურების ძირითადი წყაროები და როგორ ხდება ამ ყველაფრის ჰაერის გარემოში რაღაცნაირად შერწყმა. სწორედ ამაზე ვისაუბრებთ დღეს. ყველას გამოგვიყენებია თერმომეტრი, ნანიკო, თამთა დარწმუნებული ვარ თქვენს და ყველამ ვიცით რომ როდესაც თერმომეტრი გაწყდება, იქ იღვრება ვერცხლის წყალი. აი როგორ უნდა მოვიქცეთ? ვიღაცამ ტვერსასრუტით იღებს, ვიღაცა აგროვებს და ნაგვის ხუთში ყრის. ვიღაცა თამაშობს, კი ბატონო, რამდენი სწორად ვიქცევით, სწორედ ამ თემაზე გვექნება შემდეგ ნაწილში საუბარი. ძალიან სახიფათო თამაშია, აი ასე თამაში ვერცხლისწყლით თურმე. დრო ასტუმრებთან ერთად განვაგრძოთ ამ თემაზე ლაპარაკი. შემოგვიერთდებიან ნუგზარ ბუაჩიძე, ეს არის ექსპერტი გარემოს დაცვის საკითხებში. ნამუშევარი აქვს არაერთ სამეცნიერო პროგრამებსა თუ საერთაშორისო კვლევაზე. და ასევე ჩვენი სტუმარია ვიკა მეტრეველი, მაგისტრი გარემოს სამართალში, ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის სამსახურის მთავარი სპეციალისტი. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. დღეს ჩვენი გადაცემა თავიდან ბოლომდე ჯანმრთელობაზე ზრუნავს და
უსაფრთხოებაზე. როდესაც ვერცხლის წყალს ახსენებენ ხოლმე, ჩემთვის და ადარწმუნებრივად ჩვენ ტელემაყურებლისთვის პირველი ასოცირდება თერმომეტრი. თუ არის კიდე სხვა ნივთებში, რომელიც ჩვენს ოჯახში მოიპოვება და რა საფრთხე შეიცავს იქ? მოდით უკაცრავად მინამატას კონვენციას, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, უნდა ვიყოთ თერმომეტრამდე. ეს არის ძალიან ასოცირდება თერმომეტრთან. არა, თერმომეტრზეც ვილაპარაკებთ, მაგრამ ეს ძალიან სერიოზული პროექტი განახორციელა გაერომ, რომელიც აღმასრულებელი არის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო და რატო გამახვილდა ყურადღება ამ კონვენციაზე და საერთოდ ამ ვერცხლისწყალთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სოფლიოში მოხდა რამოდენიმე საკმაოდ სერიოზული კატასტროფა ამასთან დაკავშირებით. ვერცხლისწყალი იყო თავარი, მაგრამ ყველგან თავარი მოქმედი პერი იყო საწარმო ობიექტები, სადაც მოხდა ძალიან დიდი რაოდენობით ჩაღვრა ვერცხლისწყლის, მოიწამლა ადამიანები. მაგალითად იაპონიაში მოხდა ეს 60-იან წლებში, შემდეგ ისევ მეორჯერ 70-იან წლებში წინა საუკუნის ერაყში სხვა სტილის კატასტროფა მოხდა, შეისყიდა მექსიკიდან მარცვლეული სახელმწიფომ და ეს მარცვლეული ყოფილა ვერცხლისწყლით მოწამული და შემდეგ უკვე საცხობებში გაუშვეს და რაღაც ძალიან მოკლე ხანში 6-9 ადამიანი გარდაიცვალა. ბატონო ნუგზარ, კავშირი საქართველოსთან. თუმცა აი ახლა მინდა ზუსტად ის თქვა, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არა ესეთი საშიშროება ჩვენ ქვეყანაში არ არის რასაკვირველია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ კონვენციას არ უნდა შევუერთდეთ და არ უნდა განვიხილოთ რა მდგომარეობაშია ამ მხრივ, ანუ რა მარაგია ვერცხლისწყლის. აბა რა მდგომარეობაშია დღეს საქართველოს ვერცხლისწყლის მარაგის მიხედვით? კიდე კარგი არ არის საწარმოები, სადაც ვერცხლისწყალს აწარმოებენ, არ არის საწარმოები, სადაც ვერცხლისწყალს გამოიყენებენ როგორც მაგალითად დამაჩქარებელს რეაქციის ან შემნელებს იყენებენ ხოლმე ესე როგორც თვალიდურ პროდუქტებად. უბრალოდ არის საწარმოები, სადაც ნედლეულს ვიყენებთ, აი მაგალითად ცემენტის ქარხნები, მეტალურგიული ქარხანა, ბელოს ქარხანა არ გამოიყენება. საზოგადოებას შევაშინებთ. უბრალოდ ნედლეულს, რომელსაც ისინი იყენებენ, ეს არის ძირითადად ქვანახშირი. იმაში რასაკვირველია, ყველა ისევ როგორც ბუნებრივი მასში შედის რაღაც გარკვეული პროცესი. ეს აბინძურებს გარემოს. არა, ის აბინძურებს ასმებთ. რასაკვირველია, ემისიები გამოდის, აბინძურებს, მაგრამ ეს კონტროლზე ყავს გარემოს დაცვის სამინისტროს თვითონ ქარხანასაც, გადაეცემა ის მონაცემები ყველაფერი. მაგრამ ამან არ შეიძლება იმ კატასტროფამდე მიგვიყვანოს, რომელიც იმ ქვეყნებში მოხდა. და იმ კატასტროფების შედეგად მსოფლიო მომდომა რომ აი ეს კონვენცია შექმნილიყო და ამ კონვენციას ამ შეთანხმების წევრი გამთარიყო საქართველოს. აი ხლა ჩვენ მონიტორზე ვხედავთ ადამიანებს, რომელიც მინამატას დაავადებას ჭირთ. ეს არის სწორედ ის, რაც შეიძლება გამოიწვიოს ვერცხლის წყალმა. ოღონდ ძლიერმა მოწავლა. აი კი არა რომ თერმომეტრი რო გაატყდა და მე კი არ მაქვს ვიტამინია შიგნით მე თუ ვერცხლის წყალი. ანუ არ ვითამაშოთ ასე არ შევაწყვეტოთ. არ უნდა ვითამაშოთ და აი იცით რა შეიძლება საქმე, მაინც მცირე რაოდენობაა თერმომეტრებში და აუთქლება წლის თბილ პერიოდში ხდება მხოლოდ. ის აირად მდგომარეობაშია საშიში, არ უნდა მოხდეს ორგანიზმი. აი რანი თავს უნდა მოერიდოს ალბათ ყველაზე მეტად ეგ აინტერესებს. საყვარელი თემა თერმომეტრი თუ გაატყდა, აუცილებლად უნდა პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა გავანეაოთ ოთახი, უნდა გავიყვანოთ ყველა ადამიანები იმ ოთახიდან და განსაკუთრებით პირველ რიგში ბავშვები, უნდა გამოვთოთ ყველანაირი კონდიციონერი სისტემა და ქალბატონიკა. აი ეხლა თქვით რომ თერმომეტრზე არ დავიდეთო, მაგრამ რისკ ქვეყანას არ წარმოვადგენთ საბედნიეროდ. რას იწევს? აი რა შეიძლება მოხდეს თუ არ გავანიავეთ, არ გამოვთეთ კონდიცირება, ბევრმა არც იცის ამის შესახებ, ჩვეულებრივ მოხვეტავს და ჩაყრის ნაგვის ურნაში. ან თამაშობს. ანუ უპირველეს ყოვლისა, რადგან შეზღუდული ვართ დროში, მინდა რომ პროექტთან დაკავშირებით მოგახსენოთ, მინამატას კონვენციას ხელი მოაწერა საქართველოს 2013 წელს და ეხლა მიმდინარეობს შესაბამის სამუშაოები, რათა მოხდეს აღნიშნული კონვენციის რატიფიცირება. ანუ რატიფიცირების მიზნით გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის დაფინანსებით მიმდინარეობს პროექტი, რომლის მიზანია რომ მოხდეს ვერცხლისწყლის აღრიცხვა, ამასთან ვერცხლისწყლის გავრცელების წყაროების იდენტიფიცირება და მისი შეფასება. ადგილები, საიდან ვრცელდება ვერცხლისწყალი, რომელიც საზიანოა და შესაძლოა მიგვიყვანოს მინამატას დაავადება. მოგახსენებ. ანუ ამ შემთხვევაში პროექტის ფარგლებში ჩატარდა პირველი დონის ინვენტარიზაცია, რაც გულისხმობდა აღნიშნული წყაროების იდენტიფიცირებას. ანუ ჰაერის, ასევე ნიადაგის და წყლის მიმართულებით, სად არის უფრო მეტი ალბათობა რომ იყოს ემისია
და გამოიკვეთა ძირითადად ეს არის ვერცხლისწყლის შემცველი პროდუქცია, ანუ პროდუქციის გამოყენების და შემდგომ მისი განთავსების შემთხვევაში გვაქვს უფრო ემისიების ნაწილი, ყველაზე დიდი ოდენობით, ასევე ცემენტის წარმოება, ასევე გვაქვს ემისიები, როცა ჩამდინარე წყლებში ხდება ჩაშვება ვერცხლისწყლის შემცველი პროდუქციის გამოყენების შემდგომ და ასევე ნაგავსაყრელები. ანუ ნატურებიო თქვა და ვერ ხვდები ნატურა რა კავშირშია ამ შემთხვევაში ვერცხლის წყალთან. რატო იყო ამ კონვენციაში მონაწილეობის მიღება კარგი და საქართველოს მთავრობა ამაზე დათანხმდა, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა ხასიათდება უკვე თავისი კუთხით, ხო? აი რა გამოიკვეთეს საქართველოში. საქართველოში შემოდის პროდუქცია, რომელშიც არის ვერცხლისწყალი. ამიტომ შემოდიოდა ეს უკვე ჩემი წოლვანებაში მყოფი ადამიანების დროს ხდებოდა ეს, რომ ამალგამა რომ პლომს რო აკეთებდნენ კბილში, იქაც კი შედიოდა ვერცხლისწყალი. თუმცა ახლა საქართველოში უკვე აღარ შემოდის ასეთი მასალა. ახლა შემოდის ნატურები. ჩვენ წლების განმავლობაში ის ვერცხლისწყალი, რომელიც შესაძლოა იდაავადოს. ახლა ეს არის ნატურა. გარდაცვლილი სხეულების რაოდენობაც კი გათვალისწინებული იქნა ინვენტარიზაციაში. ბატონო გზარა, ახლა მაყურებელი გვიყურებს და მოდით რომ არ შეშინდნენ, თქვათ რომ ალბათ უფრო პრევენციული ხასიათი აქვს იმას, რომ ჩვენ შევუერთდით ამ კონვენციას იმისთვის რომ არ მოხდეს ჩვენთანაც ის რაც მოხდა სხვა ქვეყნებში მაგალითად იაპონიაში საშიში არაფერი არ აქვს დღეს მოსახლეობას ამაზე უკვე ვზრუნავთ ანუ პრევენციული ღონისძიებები უკვე აი ეს ნატურები ყველა ნორმალურ ქვეყანაში არ შემოდის არა ნორმალურ ქვეყნებში. ნუ ვერცხლისწყლიანი თერმომეტრი ის ნატურები არ შემოდის ყველა ქვეყანაში. მე შემიძლია გავარჩიო ნატურა, მე ჩვეულებრივი მოქალაქე ამ ვერცხლისწყლიანი თუ არა. არა, არის ვერცხლისწყლიანი არის თუ მინისტრია. გამყიდველი პასუხისმგებელია იცოდეს. გამყიდველმა ეს აუცილებლად იცის, მაგრამ საქმე რაში არის, რომ კონვენციას რო უერთდები და რატიფიცირება რომ მოხდება, კონვენცია 2020 წლიდან უკვე უგრძალავს იმ ქვეყნებსაც, ვინც უშვებს ამ პროდუქტს და შემოტანაც როგორც ვიცი, ასევე ოკეანის დიდი თევზები შეიცავენ ვერცხლისწყალს ამ მერკურს და აი რომელი თევზებია და შეძენის მირთვების დროს თუ შეიძლება საფრთხე ერთი ცუდითისება აქვს ვერცხლისწყალს, რომ არ იხსნება შესანიშნავ გამხსნელში წყალში. წყალში ხო ყველაფერი იხსნება თითქმის კაი გამხსნელი. იხსნება ადამიანის ცხიმებში და ყველაზე კარგად იხსნება თევზის ცხიმებში. ანუ წყალში თუ დაბინძურება არის ვერცხლისწყლით, ის იმ წუთშივე შედის ანუ თევზს უნდა მოვერიდოთ ამ შემთხვევაში. მოვერიდოთ იმ გაგებით, რომ სამწუხაროდ ჩვენთან შემოდის პროდუქცია, რომელიც არ მოწვდება ვერცხლისწყალს. ვიგენებს როგორ მივხვდეთ, რა სიმპტომებით უნდა მივხვდეს მაყურებელი, რომელიც ახლა ჩვენ გусმეს, რომ ღმერთმა დაიფაროს და მოიწამლა ვერცხლისწყლის ან ორთქლით დაბინძურდა მისი ორგანიზმი. და ყველა ის მინიშნებები, რომელიც ნერვულ სისტემასთანაა დაკავშირებული. რატომ სამწუხაროდ ეს ელემენტი გროვდება თავის ტვინში, კონცენტრირდება ღვიძლში, ფილტვებში და თირკმელებში, მაგრამ პირველ რიგში მაინც თავი იძლევა ამის სიგნალს, დაბუჟება იწყება სხეულის, შფოთი ახლავსთან, ან პირიქით დუნდება, ან შფოთი იწყება. ეს ადამიანის ალბათ სხეულზე ორგანიზმია დამოკიდებული და სისხლის დენა, იმიტომ რომ პროტრუმის წევს აბსოლუტურად ქვემოთ ძალიან ხელდება. ესენი ყველაფერი ეს იცვლება ეს მაჩვენებლების სისხლის ფორმულა რადიკალურად იზრდება. მაგრამ დავამშვიდოთ მაყურებელი, რომ ჩვენ არ ვართ ის ქვეყანა. არა, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, როგორ უნდა მოვეპყრათ პროდუქციას, რომელშიც არის ვერცხლისწყალი, უბრალოდ ვიცოდეთ, რანაირად გავგდოთ, როგორ ახლა თქვენმა კოლეგამ ამას რადიოში გამოდიოდი, მე მგონი თამარ საგარეიშვილი, გატეხია თერმომეტრი და ჩაუყრია უნიტაზში. მე არაფერ შეიძლება რა ვქნა, მე არ ვიცოდი ამ ყველაფრის შესახებ, ცოტა გამხელილი ჯობს. ჩვენების ოჯახიდან ხართ, როგორ ნამდვილად ვარ, მაგრამ გამტეხუა, მე ჯერ კიდევ არ ვიცი, რომელი საუკუნის ადამიანი ვარ, ხმარობ ვერცხლისწყლიან თერმომეტრს, რატომღაც ყველაზე მეტად მას ვენდობი. რა თქმა უნდა და ხშირად გამტეხუია, არ მოვიტყუები. და ვერცხლისწყლიან წლების აპარატებსაც რატომ იცით, ძალიან ზუსტად ზომავს. ზუსტად ზომავს. შემორჩენილია. მე მაქვს გავწიოთ რისკი და ვიყოთ ზუსტად ინფორმირებულები ჩვენ ჯანმრთელობაზე. თქვენ ეწევით საზოგადოების ინფორმირებულობას, გინდათ რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის კონდეს ინფორმაცია ვერცხლისწყალთან დაკავშირებით. რამდენად არის ინტერესი და რამდენად აინტერესებს ეს? გეტყვით, აი ამ პროექტში კიდე ერთი ძალიან კარგი ნაწილი იყო ადამიანის ცნობიერების ამაღლება და თანაც ახალგაზრდებში. არის ასეთი ცენტრი, გარემოს დაცვითი და განათლების ცენტრი, რომელიც ასევე გარემოს დაცვის სამინისტროში არის. 66 სკოლაში მთელ საქართველოს ტერიტორიაზე ჩატარდა პრეზენტაციები ვერცხლისწყალთან დაკავშირებით, სადაც საერთოდ გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით და 6 უნივერსიტეტში. გარდა ამისა მოეწყო კონკურსი, აი ამ შტაბ-ეჭილების შედეგად დაწერეს პატრე სამუშაოები ბავშვებმა. ძალიან დიდი მონდომი და განსაკუთრებით
განსაკუთრებით რეგიონებში. არ ვიცი და გამარჯვებულებში ძირითადად უფრო რეგიონის ბავშვები იყვნენ, როგორც ყოველთვის და მათ სერტიფიკატებიც გადაეცათ. მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამ ინფორმაციისათვის. მე დარწმუნებული ვარ, უნიტაში აღარ ჩავკრეთ ხოლმე და გავანიავებთ სახლს, როდესაც თერმომეტრი გაგვიტყდება. დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის. ჩვენ საუბრობდით, რაში გამოიყენება ზოგადად ვერცხლის წყალი და მინდა გადავიდე შემდეგ სიუჟეტზე. თუ იცოდით, არ ვიცით, თქვენ რა თქმა უნდა ბატონ ნუქსარ გეცოდინებათ, რომ ადრე ოქროს ამუშავებდნენ სწორედ ვერცხლის წყლით და ესეც რა თქმა უნდა ამ ჯანმრთელობისთვის არის საზიანო. მაგრამ ჩვენ ქვეყანაში ეს არ ხდება ახლა. ეხლა საბედნიეროდ არ ხდება, თუმცა მინდოდა გადავსულიყავ შემდეგ თემაზე, რაც შეეხება ოქროს. რაც შეეხება ოქროს თბილისის ცენტრში, განახლებული ოქროს ბირჟა გაიხსნა და სამწუხაროდ ხანძრით დაზარალდნენ ცოტა ხნის წინ ადამიანები ბავშვთა სამყაროში დასაქმებულებზე ვსაუბრობ და მათთვის შეიქმნა 180 დამატებითი სამუშაო. ნახოთ სიუჟეტი ახალი სავაჭრო ობიექტის, განახლებული სავაჭრო ობიექტის შესახებ. თბილისის ცენტრალის ტერიტორიაზე განახლებული ოქროს ბირჟა გაიხსნა. საქართველოში ყველაზე დიდი ოქროსა და ვერცხლის ნაკეთობების შოურუმს დამატებით 600 კვადრატული მეტრის ფართობი დაემატა. ეს არის მნიშვნელოვანი დღე თბილისის ცენტრალისთვის, იმიტომ რომ მოხდა საქართველოში ყველაზე დიდი ოქროს ბირჟის შექმნა. გავითვალისწინეთ დაზარალებული ხალხის მდგომარეობა, რომელიც დაიწყო ბავშვთა სამყაროში. ახალი ფართის გამოყოფის მთავარი მიზანი 2017 წლის 30 იანვარს მომხდარი ხანძრის შედეგად დაზარალებული მოვაჭრეების დაკმაყოფილება იყო. მე პირადად ისეთი შეგრძნება მქონდა, რომ ბავშვთა სამყაროში როგორც შევედი პირველ დღეს, როცა ბავშვთა სამყარო გაიხსნა, მაშინ შევედი პირველად და ისეთი მეგრძნობა დამეუფლა, ეხლა აქ რო შემოვედი. აი ეს ახალი ბირჟა, რომელიც მოემატა ჩვენ ძველ ბირჟას, ფაქტიურად ივსება ამ დაზარალებულებით, რომლებიც ბავშვთა სამყაროში იყვნენ. ისტორიულად ცნობილი ბირჟაა, საუკეთესო ხელოსნები გვყავს, რომლებიც ძვირფას სამკაულებს ამზადებენ, რომელიც მარტო საქართველოში არა, საზღვარგარეთაც დიდი სიამოვნებით გააქვთ. ამ დროისთვის ძვირფასი სამკაულებისა და აქსესუარებისთვის სულ 4000-მდე კვადრატული მეტრია გამოყოფილი თბილისის ცენტრალის ტერიტორიაზე. განახლებულ ოქროს ბირჟას 180-მდე სამუშაო ადგილი დაემატა. კიდევ ერთი საინტერესო სიახლე მინდა გაგაცნოთ, ეთნო ჯაზის სოლო შემსრულებელი დავით ჩანი სოლო კონცერტისთვის ემზადება სწორედ 6 მაისს მეგობრებთან ერთად. თქვენ შეძლებთ რომ მოისმინოთ სახეცვლილი ქართული სიმღერები. მოდი ნახოთ ჩვენი კოლეგა თიკა წერეთლის რეპორტაჟი. ჯაზთან, როკთან თუ არტ-როკთან შერწყმული სხვადასხვა კუთხის ქართული მუსიკა დავით ჩანიმ ერთ პროექტში გაერთიანა და მისთვის ჩვეულ ეთნო ჯაზ ვერსიას გვთავაზობს. ეს არ არის მხოლოდ ფოლკლორული, ან კლასიკური, ან მხოლოდ ჯაზური, ან მხოლოდ როკული, ქართული თანამედროვე მუსიკა მორგებულია ამ შემთხვევაში მაღალ ვოკალურ შესრულებაზე. ეს ძალიან საფრთხილო საქმეა, შენი ეთნო მუსიკა არ დაამცირო და ასე არ გადმოსცე და მე ამას არ უსმინოს თაობებად. პროექტი კავკასიის მარგალიტი 1 წლის წინ გაჩნდა, რომელშიც მხოლოდ დავით ჩანის კომპოზიციები შესრულდა. წლევანდელ რეპერტუარში კი შანის ახალი ნაწარმოებების გარდა იოსებ კეჭაყმაძის ქუთაისური და გია ყანჩელის ჩიტოგრითო რჩება. ჩიტოგრიტოში დანახული სევდა, როგორც თვითონ ამბობს, ოპტიმისტურად ააჟღერა და მსმენელი პოპულარული სიმღერის სრულიად განსხვავებულ, გაეთნოჯაზებულ ვერსიას მოისმენს. 6 მაისს გამართულ კონცერტზე დავით ჩანისთან ერთად ჯაზ ბენდი კანუდოსი და მედიატორით წარდგებიან. მასთან მუშაობა ნამდვილად ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ გვეკითხება, აი, კარგია, როგორ ჯობია, არ მოგწონს რაღაცა, შეიძლება რაღაც შევცვალოთ. ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ამ პროექტში მონაწილეობა, იმიტომ რომ მუსიკის გაცვლა მოხდა. ივენთ ჰოლში მისული მსმენელი უჩვეულო დიზაინის დარბაზში აღმოჩნდება. სტუმრებს ბორდგამცილებლები იმ სივრცეში შეაცილებენ, სადაც თვითმფრინავის გარემო დახდება. მოგზაურობაც არის ერთგვარად ეს მუსიკა საქართველოსდან მსოფლიოში. მოდი ესე რომ ვთქვათ რა, თითქოს ყველგან დაუფრინოთ, იმიტომ რომ მუსიკა გვამოგზაურებს რა. იმედისგე აგრძელებს მუშაობას და დღეს ცოდნა ფულიას განსაკუთრებული სტუმრები ეყოლება. ამის შესახებ პროექტის წამყვანი დუტას ხირტლაძე მოგვიყვება, რომელიც ახლა ჩვენთან სტუმრად მოვიდა. მოვიდა ზის და ემზადება რომ შემოვიდეს და
გაანათოს ჩვენი სტუდია. მარჯვენა ფეხით შემოყვეს. სალამი დუტა. გამარჯობა, რა მაგარი სტუდია გაქვს. მოგწონს? თუნდაც დაიარე და დაათვალიერე საშუალება გვაქვს. კი, თავიარო და თავის. თან ველაპარაკი. გაგზავნით, ჯობია დღევანდელ გადაცემაზე მოგვიყვეთ პირველ რიგში. ხო, მართლა შეგიძლია თუ მოგინება რომ დაათვალიერე კუთხე კუნჭული შეგიძლია. ეგეც არ არის პრობლემა. არა, თავისუფლება გვაქვს სრული. როდესაც და მეც რაღაცა ეს ოფიციალური მოვიდოდი. მაგრამ დღეს საღამოსაც მეყოფად ჩემი ოფიციალური. ტელევიზორს არ უყურებ, რომ აქ ჩვენთან მხოლოდ ოფიციალური სტუმრები მოდიან, მხოლოდ დავარცხნილი თვებითა და ჰალსტუკები. პერანგი და ჟილეტიაცია, მეტი რა. მოდი მე ვიქნები მაშინ როგორც ყოველთვის ხულიგანი და კაი, აბა მიდი. შენ იყავი დღეში თავის წარდგენი. მადლობა. მიხარია რომ თქვენ მოხვედით. მიხარია და ეხლა უკვე სამი მიხარია, ხედავ? სულ გახარებული გამო. ხვალ თუ დაგპატიჟებ სტუდიაში კიდე თორნიკე გაგიხარდება, იმიტომ რომ ჩვენთან ერთი დღე თამთაზის, მეორე დღეს თორნიკე. მათ ქრონიკა ვერ დატოვეს ბოლომდე, ამიტომ ასე როტაციის წესით დიახ, ჩვენი ბათუმელი თორნიკე. იმედის ძილის ამბავი. ის ტელევიზორი ხანდახანო ჩართო, ვეროთ კარგი იქნება. ძინავს ამ დროს. თუნდაც იმდენი პროექტი აქვს, მათ შორის ახალი, რომელსაც ცოტა ხანში დაიწყებს, რომ არ აქვს დრო, რომ სხვებსაც ალბათ ადევნოს აქტიური და გულწრფელად მითხარ, უყურებ ხოლმე შენ გადაცემებს, როდესაც ეთერში გადის ჩანაწერი. ძალიან იშვიათად. ეხლა თემა. დღეს 22 საათზე იქნება გადაცემა დუტასი, სადაც განსაკუთრებული სტუმრები ეყოლება და ვინ არიან ეს ადამიანები და რა ელოდებათ იმედის ერთგულ მაყურებელს. ესენი არიან რაღაცნაირად ვცდილობთ ხოლმე რაღაც საინტერესო ვარიანტები შევთავაზოთ. მუდმივად ის ხო ასე იყო, ასე ხდება ხან ბავშვები, ხან აი კიდევ მქონდა ერთი ჩაწერა, ჩვენ ხო წინასწარ ვიწერთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი რომ რაღაც დროსთან ფეხ ვიყოთ ხოლმე თანმიმდევრულები და შესაბამისად, ყოველთვის ვცდილობთ რომ რაღაც თარიღებთან დაკავშირებით რაღაცა განსაკუთრებული განაცემა მოვიფიქროთ ხოლმე. ჩვენი გენერალური პროდიუსერი ყოველ შემთხვევაში ეკა ნაცვლიშვილი, რომელმაც ეს არაჩვეულებრივი იდეა წამოჭრა და მე განახორციელა კიდეც. ეს იყო ძალიან მაგარი იდეა, იმიტომ რომ მოვიდნენ ის ადამიანები, ვინც ვერაფერს ხედავს, ანუ სინათლე წარმომადგენლები საზოგადოებრივი ახლა ჩვენს ეკრანზე მათ აი გოდერძი გენიოსა მე გამიხარდა იმიტომ რომ პრომოში რომ ნახა ჩემაშვილმა ნინიმ თურმე გენის სკოლა ხშირად დადიან ხოლმე მათთან რომ ვიცნობ და ძალიან მაგარი ვიცი მათთან სად დადიან სკოლაში სადაც არის კი კი კავშირში ხო სინათლეთა კავშირში და ნუ მიდიან ხოლმე ხშირად და რაღაცა კონტაქტობთ და დიდი ხანია იცნობს თურმე მე არ ვიცოდი და გამიხარდა ჩემი შვილის გულშემატკივრობს დღეს გოდერძის. შენ კი არა მთელი საქართველო, მე მაინტერესებს ყველაზე დიდი. არა მარტო გოდერძის, ყველას, მაგრამ გოდერძი აი მე პრომოშიც ჩანს, რომ პირველად ცხოვრებაში რაც ასეთი ტიპის გადაცემები მიმყავს, მესამე ეტაპზე პირველად ვთქვი, მე-12 შეკითხვა და 2 დახმარება, აი ეს ის ადამიანია. მოკლედ ჩვენ გოლის ძალიან საინტერესო გადაცემა, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. ძალიან მაგრა თამაშობდნენ. ნუ ჩანს ეს უკვე პრომოდან. აი სოლიდური თანხა ბოლოს ვინ მოიგო, ხომ არ გახსოვს, ალბათ გემახსოვრება. სახელი რომ ახსოვდეს? რა ვიცი. კი, მე ვიცი ასეთი მონაწილე. ის სხვადასხვა ჩვენმა კორესპონდენტმაც იცი. ეს არის 35 წლის გიორგი ჭეიშვილი, სხვადასხვა დიზაინერია. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრა სანამ სიუჟეტს წარვადგენ რომ ვირევი უკვე მერე ჭეიშვილი ქუთაისკი შტომდე კაგდა. გარდა იმისა, რომ სოციალური დატვირთვა აქვს ამ გადაცემას ყავს იღბლიანი მოგებულები და განათლებული მოგებული ადამიანებიც. ერთ-ერთი მათგანი არის გიორგი ჭეიშვილი, ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩავიდა მასთან. ქუთაისში. შევიდა ქუთაისში. კი და ყველაზე მომხიბლავი ამბავი მთელ ამ ისტორიაში და ამ გმირში არის ის, რომ მან ეს ცოდნა, რომელშიც მოგვიანებით ფული მიიღო საკუთარი ბიბლიოთეკიდან. და მოდით ვნახოთ ამ საინტერესო. მოდი ქუთაის მიულოცო დღეს 2 მაისია და გვირილობას გილოცავთ მიყვარხართ. ქუთაისი მიყვარხარ. მიულოცეთ ქუთაის, ახლა კი ვნახოთ გიორგი ჭეიშვილის ამბავი. ვნახოთ აბა მე საინტერესო. პროექტ ცოდნა ფულიას გამარჯვებული 35 წლის ქუთაისელი გიორგი ჭეიშვილი საკუთარ თამაშს ახლა სიამაყით უყურებს. ამბობს, რომ გამარჯვების მოლოდინი არ ჰქონდა, თუმცა იმ დღეს განცდილი ემოციები მთელი ცხოვრება გაჰყვება. 10 წუთი არ მახსოვს არაფერი საერთოდ. ოპერატორები ესენ მოდიოდნენ და გულწრფელად რომ მილოცავდნენ, ხო აი
აი ძალიან მაგარი შეგრძნება იყო. თამაში მონაწილეობაზე არასდროს უფიქრია, თუმცა მეუღლის დაჟინებულ თხოვნას წინააღმდეგობა ვეღარ გაუწია. მისმა მთავარმა გულშემატკივრებმა თეომ, ლიკამ და ალექსიმ თამაშზე დასწრება ვერ მოახერხეს და მისი წარმატების ამბავი ტელეფონით შეიტყვეს. 26100 მოვიგეო, 13-ვე კითხვას უპასუხეო და არ ვიცი, აი იმ მომენტში უკვე არ ვიცი, ყველაფერი დამავიწყდა. რამდენი ფული ერთიანად არ მინახია არასდროს. არც მე რაღა დაგიმალო. გიორგიმ უკვე იცის, რაში დახარჯავს მოგებულ თანხას. მას სახლის გაფართოვება სურს, რომელიც ოჯახმა რამდენიმე თვის წინ დაიწყო. ნამდვილად კაცად რო ჩაითვალო, ხო, სამ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს. სახლი უნდა აშენო, ხედარგო და ბიჭი აღზარდო. ყველაზე ადვილი ხანსა ნახი ზარვარ ეს ვაშევაში მქონდა მოლეული და მე კიდე უფრო ადვილი, ჩემთვის უფრო ადვილი გამოდგა კიდე ბიჭის აღზრდა, ეხლა აღზრდა 2 წლისაა და ყველაფერი წინაა, მაგრამ ეს სახლია მესამე და ნამდვილ კაცად ვარ რა, მე მგონი. ბაღის გალამაზებაში ფული არ დაეხარჯება, რადგან მის დიზაინზე ბოლომდე მამა ზრუნავს, რომლის თითოეული დეტალით საკუთარი გემოვნებით შექმნა. ეზოს დათვალიერებისას გიორგის განსაცავსაც მივაგენით. ეს არის ჩემი ფორტნოქსი, ანუ ეს განსაცავი, რასაც ქვია. აი ეს აი ნახეთ სამწუხაროდ ეხლა ესაა დარჩენილი, იმიტომ რომ აპრილიდან თარდება და იქ ჩვენ ოჯახში 3 კაცი ვართ ხა და 3 მიმართულებით გადი. 10 ლიტრა წავიდა, 20 ლიტრა წავიდა. წიგნის სიყვარული მამამ ჩაუნერგა. პროფესიით მწერალი ბატონი გონერი იხსენებს, რომ შვილის განათლებაში ფული არასდროს გადაუხდია, რადგან წარმატებას ყოველთვის საკუთარი ცოდნითა და შრომით აღწევდა. ერთადერთი რაშიც მშობლებს ფული ეხარჯებოდა წიგნის კითხვის სანაცვლოდ გადახდილი მიზერული თანხა იყო. ერთი უმაღლესი აქ დაამთავრა ქუთაისში, სპარსული ენა. და ამ სპარსულით რა ვქნაო, მე მითხრა. მეუთხარი დაამთავრა მეორე იგი, მეუთხარი სხვა იგი განათლება მეთქი. ალე როგორ ახარ? როგორ? გაიხარე, მადლობა, მადლობა. ბოლოს იურიდიული დაამთავრა, თუმცა პროფესიით არ მუშაობს. დღეს ის საბაჟო გამშვებ პუნქტზე უფროსი მებაჟის პოზიციაზეა. საქმისგან შეიძლება დაიღალო, მაგრამ ეს სხვაგვარი დაღლა არის, ანუ ემოციურად არ ვიღლები. თავისუფალი დროის უმეტეს ნაწილს ისევ წიგნის კითხვას ანდომებს. 26,000 ლარიც ამ ბიბლიოთეკიდან მიღებული ცოდნის დამსახურებაა, თუმცა ამბობს, რომ ლოგიკამაც და ინტუიციამაც კარგად იმუშავა. ისრაელის ეროვნულ ფრინველზე ეს იყო ძალიან რთული ჩემთვის, იმიტომ რომ 4-ვე ვარიანტი თითქმის რელევანტური იყო რა, ანუ იქ მეტნაკლები ვარირების საშუალება მქონდა, მხოლოდ და სიმართლე გითხრათ, აი ამ კითხვაზე საერთოდ აზრზე არ ვიყავი. აქტიური ცხოვრების მიუხედავად გიორგისთვის ოჯახთან ერთად გატარებული დრო ყველაზე ძვირფასია. ოჯახთან, რომელსაც მალე კიდევ ერთი წევრი შეემატება. დაგიბრუნდით ისევ, თუ რა რეაქცია ქონდა, რომ შეხედე ახლა ამ გამარჯვებულ ადამიანს და რა უნდა მქონდეს, კაც რო გაგწეწავს, რა რეაქცია უნდა ხოს შენ გაგწეწა და შენი ჯიბიდან გადაუხადე 26-ად. მე ტელევიზიის ინტერესების დამცველი ვარ ამ შემთხვევაში. ტელევიზიას უხარია, რომ მაგრამ გააკეთე შოუს, საინტერესო. ძალიან კარგი მოთამაშე იყო და აუ ცოტა რომ დავათვალიერო და თქვენ არა მარტო ბიბლიოთეკა, მოდი. ეს არის ადგილი, სადაც ხედან ხოლმე ჟურნალისტები მუშაობენ მსვლელობისას, თორნიკე გაიცანი ახლა ამ წუთას. თორნიკე? პირდაპირ ეთერში ხარ, შეიძლება? კი, ნამდვილად პირდაპირ ეთერშია, ლევანი სტედიკამით, რომელიც დაყვება. მოდი. მარიკა ბაკურაძეს იცნობ, დიდი იმედი მაქვს, ის ემზადება უკვე. ხვალინდელი გადაცემისთვის ეს ტიეჭვი მაქვს. ემზადება. ხო, ვიცი. ბატონი ნოდარი, რომლის გარეშეც განათება არ მოხდება ჩვენს არც ერთ სტუდიაში. ბატონი ნოდარი, როგორ ბრძანდებით. მიკროფონი არ გიკეთიათ, ამიტომ გავაგრძელებთ. აჰა, დანჩენ თუ გინდა შენ თვითონ ქენი, მე მგონი ჩვენი საეთერო დროც იწურება. გამარჯობა, სახელი ჯერ არ ვიცი თქვენი. ბატონი მუჩიკა. აჰა, მაყურებელმაც ნახა ყველაფერი ის. ეს ადამიანი მინდა რომ ახლოდან ვნახოთ. ის გახლავთ ბატონი დავით ასათიანი. ეს არის ყველაზე მაგარი კაცი, დედამიწის ზურგზე. ესეც მაგარი კაცია, შენ თავი დაანახე მაყურებელს თუ გინდა ლევანი, რომელიც ვაჟანეთ ლევანი. სტედიკამით დარბოდა იმდენს ვარჯიშობდა. აი ისიც. მადლობა, დაჭექი. დამიშავე, მოდი აქ, პარელი. ზუკაკოც აქ არის, ზუკაკო, მოდი ზუკაკო. ეს პარელია, ეგრე უნდა დაუძახო. პარელი. არც მეტი და არც ნაკლები, ზურა კაფიანი. ნინო, ერთადერთი ქალბატონი ოპერატორი დაგვავიწყდა. ვინ დაგვავიწყდა? ქალბატონი ნინოს ხირტლაძე. აჰა. ნინო, მე მაპატიე უცებ რომ ამომივარდა და. როგორ ექსპერიმენტაციაც ხირტლაძე. თევზი წყალში. ნაცვლი შვილები ვართ ეს პირიქით.
მართლა უკუღმა. უღლეები ნაცმიშვილები ყავს და. ნუ მე არავინ არ მყავს, მაგრამ ერთი ვიცი რომ 22 საათზე დღეს აუცილებლად უნდა უყუროთ. ცოდნა ფული. იქ არის ფორმატიდან ამოვარდნა. იქ არის შოუ. რა? სადაც არის დუტა, იქ არის შოუ. ასე დამთავრდა მოსიარულე შოუ. მე ისე დავჯდეთ და წავიდე პირდაპირ. ძალიან დიდი მადლობა. დავისწავლეთ დღევანდელი გადაცემიდან რესტორანში არ უნდა შევიდეთ თუ არ ვიცით ჩიგნით. და დუტას უნდა უყუროთ 22 საათზე ნახვამდის. არ გაძანდებოდეთ ნახვამდის. გემშვიდობებით უყურეთ ქრონიკას 2 საათზე ჩემი კოლეგა თორნიკე კვერანჩხილაძე გაგაცნობთ ახალ ამბებს დროებით.